ნაკაშით. ის პატიმარი რა გვარია? რომელი? აი ეს ლექსი რომ წამიკითხა. არ ვიცი. რა ქვია? არ ვიცი. საცხოვრობს? არ ვიცი. ცოლი ხომ არ ყავს? არ ვიცი, არ ვიცი. თვალებში მიყური ნაკაშით. შენ ყველაფერი იცი. თქვი ნაკაშიძე დედას და სიყვარულს გაფიცე. ევდარიანი ლიმონა კაკო, ავს გათხოვილი და. დედა ელოდება ქვრივის სახლში. ცხოვრობს თბილისში, მთაწმინდაზე. არსენას ქუჩაზე, 15 ნომერში. მადლობთ ნაკაშიძე. ურდია. მადლობთ ნაკაშიძე. საცოლე წყავს. მადლობთ ნაკაშიძე. მოიცან ნუნუ ექიმო. რაი ნაკაშიძე. მე და ლიმონა მისი სასამართლოს წინათღი. წინათღით კი არა, წინაღამით. მთელი ღამე თეთრად გავათენე. რატომ არ გძინავს მეთქი ლიმონა შევეკითხე. ერე რა ლიმონა. ნუნუ ექიმი მიყვარს, ასე მითხრა. მადლობთ ნაკაშიძე. კარგი ბიჭი ხარ.